გამარჯობა, მე ქეთავარ ლომიძე. ეს ქალების ნარატივია. დიდხანს ვიფიქრე დღევანდელი გადაცემა რითი დამეწყო. თემამ, რომელზეც დღეს უნდა გესაუბროთ, ყველა ბავშვთვის საყვარელი გმირი, პეპი გრძელი წინდა გამახსენა. Სუსტად არ მახსოვს, რამდენი წლის ვიყავი, პეპი რომ მიყვარდა, თავისი ფერადი და გრძელი წინდებით და მასავით რომ მინდოდა ჩაცმა. ერთხელ მშობლებმა წითელი წინდები ჩამოვიტანეს უცხოეთიდან. ჯინსის ოქროსფერ ვარსკვლავებიან ქვედა-ბოლოსთან ერთად მოვირგე, ჭორფრებიც ბუნებრივი მქონდა და პეპის ჩემებური ვარიანტი გამოვიგონე. პეპის ასაკიდანაც გამოვედი და დღეს ქართულ ფერად თუ განსხვავებულ წინდებს უკვე საქართველოში ვიძენ. დიახ, დღეს წინდებზე როუზბადზე უნდა ვისაუბროთ. როუზბადი არ არის კინოსთან დაკავშირებული კომპანია. როუზბადი წინდების ბიზნესია. ორსონ ველსის ფილმში მოქალაქე კეინი როუზბად მთავარი გმირის ჩარლზ კეინის ბავშვობის ციგას ჰქვია და ეს ციგა კეინის ისტორიაში თითქოს უმნიშვნელო, მაგრამ ყველაზე მთავარი დეტალია. სწორედ ეს ფილმი გახდა ქართული წინდების როუზბადის შემქმნელებისთვის ანა ხაზარაძის და კოტე გუნიასთვის ბრენდის შექმნის შთაგონების წყარო. ქართული ბრენდი მომხმარებლებს როგორც ერთი ფერის, ისე ორნამენტებით გაფორმებულ წინდებს თავაზობს. რადგან როუზბადი კინოზე შეყვარებული ადამიანების ბიზნესია, ამიტომ ყველა კოლექციაში რომელიმე ფილმის შთაგონებით ერთი წინდა მაინც მზადდება. კომპანიის ლოგო, ციგა, ფერი და შეფუთვა ანამ და კოტემ თავად შექმნეს. ამბობენ, რომ სახელი შერჩევა ძალიან დიდი რისკი იყო, რადგან როუზბადი არც ქართული სიტყვა და არც მარტივი. თუმცა ფაქტია, რომ სახელმაც და ხარისხმაც გაამართლა და უკვე წელიწადზე მეტია კომპანია წარმატებით ვითარდება. როუზბადის სახელწოდება მოდის ფილმიდან Citizen Kane, რომელიც არის ორსონ ველსის ყველა დროის ყველაზე მაგარ კლასიკად აღიარებული ფილმი და გვინდა დაგვეკავშირებინა თქვა ჩვენი ბრენდის იდენტობა ამ კონკრეტულ ფილმთან, იმიტომ რომ დეტალები მნიშვნელოვანი არის როგორც ჩვენთვის, ასევე ამ ფილმში მთავარი გმირისთვის. ბავშვობის ციგას ჰქვია სახელი როუზბადი და წინდაც ჩვენთვის არის პატარა, მაგრამ მთავარი დეტალი, თქვა თლიან ჩაცმულობაში თუ სტილში. ამას შემდეგ მოყვა ის რომ შევქმნით კინოხაზი შევქმნით Twin Peaks-ის და Shining-ის პატენებზე აწყობილი დიზაინები, რაც აღმოჩნდა ძალიან წარმატებული და რის გაგრძელებასაც მომავალში ვაპირებთ. როუზბადი შექმნა წინდების სიყვარულით და იდეით, რომ დამოუკიდებლად შეგვექმნა კომპანია. უკვე წელიწადზე მეტია რაც ვარსებობთ და მომხმარებელს ვთავაზობთ მაღალი ხარისხის წინდებს. კომპანია ვითარდება და იზრდება და უფრო მეტად გილას არის როუზბადის წინდების შეძენა შესაძლებელი. ჩვენ არ ვაპირებთ, რომ ერთ პროდუქტზე შევჩერდეთ და ამჯერად თანამშრომლობთ არტისტ ლადო ლომიტაშვილთან ერთად ახალ პროდუქტზე. გასული წელი იყო ძალიან საინტერესო თავის გამოწვევებით და თავგადასავლებით. ჩვენ ვაგრძელებთ მუშაობას და ყოველდღურად ვიღებთ ძალიან დიდ გამოცდილებას. თუ ჩემსავით გაინტერესებთ, რატომ წინდები და თან ფილმიდან აღებული სახელით და როდის შეაბიჭა ფეხი ფერადი წინდებით რეჟისორმა და პროდიუსერმა ანა ხაზარაძემ გადასაღებ მოედანზე, მაშინ ეს ყოფილი ჩვენს დღევანდელ სტუმართან უნდა გავარკვიოთ. ჩვენი სტუმარი ანა ხაზარაძე როუზბადის დამფუძნებელი. მოგესალმებით ანა. მადლობა, ლომიძე. პირიქით, დიდი მადლობა მომბრძანებისთვის. ანა, როდის და როგორ გაჩნდა როუზბადის როგორც ბრენდის წარმოშობის იდეა, ასე ვთქვა. დაახლოებით 2 წლის წინ გაგვიჩნდა მე და კოტეს იდეა. უფრო სწორედ გაგვიჩნდა იდეა, რომ რაღაც დამოუკიდებლად გაგვეკეთებინა. დიდი ხანი არ გვიფიქრია, რისი გაკეთება გვინდოდა, იმიტომ რომ კოტეს ყოველთვის რაღაც ძალიან საინტერესო წინდები ეცვა და რაღაც ყოველთვის მიმზიდველი იყო ეგ ჩემთვისაც და მომას თავისთავად ეს მოწონდა. და თან ვიფიქრეთ, რომ მარტივი იქნებოდა წინის გაკეთება, იმიტომ რაღაც პატარა აქსესუარია, მაგრამ მან შევცდით, იმიტომ რომ საკმაოდ რთულ პროცესებთან ასოცირდება, ასე ვთქვათ, წინდის წარმოება, იმიტომ რომ თითქოს პატარაა, მაგრამ მართლა ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია შექმნიდან, ასე ვთქვათ, მორგებამდე, ხო. დღეს უკვე როგორ ხედავთ როუზბადის როგორც ბიზნესის განვითარების გზას? ბევრი ჩაგეკითხები, რომ მხოლოდ წინდებზე აღარ მუშაობს, ასე ვთქვათ, ბრენდი და ამასთან დაკავშირებით ეს არის საინტერესო. ჯერჯერობით წინა მაინც ძირითადი ხაზი არის როუზბადის. მართალია, ახლა ცოტა ხნის წინ ჩანთების გავაკეთეთ, ლადო ლომიტაშვილთან ერთად კოლაბორაცია იყო და საკმაოდ წარმატებულად, ასე ვთქვათ, ჩაიარა ამ კოლაბორაციამ და კიდევ აპირებთ გაგრძელებას.
არ მხოლოდ ლადოსთან, თან სხვა ასე ვთქვათ არტისტებთან და ეგ ერთ-ერთი მიმართულება არის თუნდაც ბრენდის განვითარების, რაღაც არტისტებთან ერთად რაღაც პროდუქტის შექმნა, იმიტომ რომ სულ სხვანაირი ხედვა აქვთ ახალგაზრდა ქართულ არტისტებს კი რაღაც როგორც პროდუქტის დიზაინს ისე უყურებენ და ასევე რაღაც როგორც გამოსაყენებელ ნივთს და არა მარტო როგორც რაღაც ნივთს რომელიც უნდა იყიდო აუცილებლად რაღაც სხვა დატვირთვას აძლევენ თავისი რაღაც ფიქრობენ ბევრს მასალაზე როგორ შექმნან და რაღაც უფრო საინტერესო და შემოქმედებითი პროცესია. ბრენდს ბევრნაირი გზა აქვს განვითარების, ზუსტად ხედავ Rosebud-ს რამდენიმე წელიწადში სად უნდა იყოს, მაგრამ ჯერჯერობით საქართველოს ფარგლებს გარეთ? იცი, ჯერ საქართველოში ჯობია რომ დავრჩეთ, მაგრამ არ გამოვრიცხავ, რატომაც არა. ეგეთი გეგმებიც არის. ხო, თვითონ ბრენდი განსხვავდება, ანუ რომ ვისაუბროთ მის ხარისხზეც, ვიცით რომ არის ძალიან ხარისხიანი პროდუქტი, მაგრამ გარდა ხარისხისა, მისი შეფუთვა განსხვავდება ძალიან დავუშვათ სხვა მსგავსი ტიპის ბრენდებისგან, რომელიც საქართველოში იყიდება, ასე ვთქვათ და რა გზას გადიხართ ამისთვის? ანუ ყავთ თუ არა კონკრეტულად დიზაინერი, რომელიც მუშაობს შეფუთვაზე? ესე კონკრეტულად ერთ დიზაინერთან არ გვიმუშავია, იმიტომ რომ ყოველთვის საინტერესო არის სხვადასხვა ახალგაზრდა დიზაინერებთან მუშაობა, იმიტომ რომ ყველას თავისი ასე ვთქვათ ხედვა აქვს განსხვავებული და უფრო საინტერესოა ყველა ჯერზე რაღაც ახალი ამოცანა დაუსვათ ახალ სხვადასხვა დიზაინერებს. ну რა თქმა უნდა თავიდან პირველად ასე ვთქვათ ბრენდინგი და შეფუთვა ყველაფერი ჩვენით და ეხლათმენით და ეხლაც სულ ჩართულები ვართ უბრალოდ ეს პროცესი ძალიან მოგწონს რაღაც კოლაბორაციები თუნდაც პატარა შეფუთვაზე რომ ვიმუშაოთ ქართულ გრაფიკულ დიზაინერებთან. ანუ არ გამოვრიცხავთ რომ შეიძლება Rosebud-ის, ანუ Rosebud-მა როგორც ბრენდმა მაგალითად ჩანთების გარდა და წინდების გარდა შეიძლება შემოგთავაზოს რაღაცა ავეჯის აქსესუარი თუნდაც ან რაღაცა პატარა. კარგი. ხო. ანუ არ გამოვრიცხავ არაფერს, რაღაც საინტერესო გეგმები გვაქვს, თუმცა რაღაც ჯერ არ მინდა ამაზე საუბარი. როგორც ვიდეოში ვნახეთ, მაშინ დაპირებდით ლადოსთან თანამშრომლობას და უკვე გავაკეთეთ და წინასწარ არ მინდა რომ მოვლენებს გადა. კი ბატონო. ანა, ეხლა მოგვიყევი კინოსიყვარულით შექმნილი კომპანიის 1991 პროდაქშენის შესახებ. ხო. ჩვენ რაღაც ინგლისურად ვეძახით, იმიტომ მაინც რაღაც 1991 Productions, რომელიც მე და ჩემი მეგობარმა ნინო ჩიჩუამ ასე ვთქვათ დავაფუძნეთ, როდესაც დაუბრუნდით საქართველოში ხანგრძლივი სწავლის შემდეგ და პროფესიით რეჟისორი ხარ და პროდიუსერი ხო? და უფრო ამჯერად პროდიუსერი, ფიქრობ რეჟისორის ტიტულს რაღაცნაირ სხვანაირი დამსახურება ჭირდება და თან უფრო როგორც პროდიუსერი ისე ვმუშაობ ამჯერად. და რომ დაუბრუნდით, ვფიქრობდით, რომ რაღაც ერთობლივად უნდა გაგვეკეთებინა, იმიტომ რომ რაღაც ერთ სფეროში მოღვაწეობთ და ვსწავლობდით და გადაწყვეტა რომ შეგვექმნა კომპანია, რომელიც არ მხოლოდ ქართულ, არამედ უცხოურ, ასე ვთქვათ, პროექტებს გაუწევდა ადგილობრივ პროდაქშენის სერვისებს. და რა სერვისებია ეს? რა სერვისები ეს არის, ასე ვთქვათ, გადაღების, ანუ პროდაქშენში რაც შედის, მთლიანი სერვისები, ხო? თუნდაც რეკლამების, თუნდაც ფილმების, უფრო ფიქრობთ, რომ ფილმები ვართ მომართული, მაინც დოკუმენტურ და მხატვრულ და ნუ ორი ასე ვთქვათ მიმართულება აქვს ჩვენ კომპანიას. ერთი არის რომ ადგილობრივი ქართული ქართული რეჟისორების ასე ვთქვათ იდეები ვაწარმოოთ და ასე ვთქვათ ვაქციოთ რეალობად და მეორე არის უფრო სერვისის მიმართულება, რომელიც მიზნად ისახავს, რომ ამერიკული, უფრო ანგლოსაქსონური პროექტები ჩამოიტანოთ საქართველოში და გადავაღებინოთ საქართველოში. და იცი რა მაინტერესებს, რამდენი ხანია კომპანია არსებობს? 2 წელია რაც არსებობს, მაგრამ აქ ბოლო 1 წელია უფრო აქტიურად მოღვაწეობთ. კი, ესეც სტარტაპია. სტარტაპია და დაახლოებით თქვენ პორტფოლიოში რამდენი პროექტი მოიძებნება უკვე? ჩვენ პორტფოლიოში ამჯერად არის 2 რეკლამა, ერთი ქართული list development-ის, ერთი არის უცხო გერმანული ბრენდის Chemelectives ძალიან საინტერესო რეკლამა გადავიღეთ სექტემბერში. უცხოეთიდან იყვნენ აფრიკიდან და გერმანია იყვნენ ჩამოსვლები, ძალიან საინტერესო გადაღებები და კონცეფცია აქვს თავისი ბრენდის და უშუალოდ საქართველოს აჩვენებენ როგორც იმ ასე ვთქვათ destination როგორც იმ ადგილს რა წველი მოგზაურობს და რა მაგარია საქართველო და ყველგან გადაიღეს რაღაც ყაზბეგშიც. და როგორ მოხდა მათთან დაკავშირება? ანუ როგორ მოგწებნეს?
თვითონ დაგვეკავშირდნენ, ჩვენ გვაქვს ვებსაიტი 1991productions.com, სადაც ანუ ყველაფერი არის ჩვენ შესახებ და შესაბამისად, როდესაც უცხოელი პროდიუსერები ეძებენ, ასე ვთქვათ, კონკრეტულად საქართველოს, ერთ-ერთი ჩვენი კომპანია, ასე ვთქვათ, მეშვეობით ხდება უკვე მე დაკავშირება. და შემდეგ უკვე იმეილებით მიმოწერის, ასე ვთქვათ, შედეგად წყდება, თუ რა თქმა უნდა, ვერგებით მათ მოთხოვნებს და რა თქმა უნდა, ბიუჯეტსაც გაჩნდა. ყოველთვის ხო, ანუ აქ იმიტომ იღებენ, რომ ნუ ძალიან მაგარი ლოკაციები გვაქვს და თან იაფიც ჯდება შედარებით სხვა ქვეყნებთან შედარებით. ანუ რეალურად აქვს თორა საქართველოს პოტენციალი იმისა, რომ გახდეს ერთ-ერთი მოთხოვნადი ლოკაცია კინოინდუსტრიის სფეროში. ჩემი აზრით უკვე არის საქართველო კი. ასე თქო, კარგი ბევრი ნაბიჯი გადაიდგა ამისთვის, იმიტომ რომ ნაბიჯი გადაიდგა. უშუალოდ კომპანიები მუშაობენ და ხო გადაიდგა საქართველოშიც. ეს 25%-იანი დაბრუნებაც წახალისება არის უცხოური პროდიუსერების რო გადაიღონ საქართველოში. სრულმეტრაჟიანი ფილმები და რატომაც არა კლიმატი გვაქვს კარგი, მთაც გვაქვს, ზღვაც გვაქვს და ყველაფერი ხელს უწყობს, თუმცა მგონია რომ მაგის გარდა კიდე ბევრი რაღაც ფაქტორები არის, რაზეც მთლიანად ქვეყანას უწევს მუშაობა, იმიტომ რომ ეს არის პირველ რიგში სანდოობა, რომ უცხოელმა პროდიუსერებმა ამხელა ასე ვთქვათ production და წარმოება წამოიღონ თავისი ხალხით და თუნდაც აპარატურით ყველაფრით და დაასაქმონ ადგილობრივები, ადგილობრივების რა თქმა უნდა საქმდებიან და ეგ ყველაზე კარგი ნაწილი არის ამ პროექტის კი, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო, კარგი პოტენციალი აქვს და საინტერესო პროექტები კეთდება და თუნდაც მოლაპარაკების ეტაპზე ვართ. დადიხართ თორე გამოფენებზე და აი სათხდება ეს ამ კონტაქტების მოძიება, რომ კიდევ უფრო მეტი პროდიუსერი იქნება თუ გადამღები ჯგუფი, რომ მოვიზიდოთ ჩვენს ქვეყანაში. ახლა ხანს ვიყავით ლოს-ანჯელესში, ამერიკულ კინობაზრობაზე და უკვე მეორე წელია რაც იქ ჩავდივართ მე და ნინო და რა ვიცი ძალიან სასარგებლოა ხოლმე ასე რომ დაფიქსირება თუნდაც შენი თავის ისევ შეხსენება როგორც კომპანიის და როგორც პროდიუსერის და საკმაოდ დიდი ინტერესი არის, ანუ იმათგან ვიგებთ, რომ ძალიან მოწონთ და მოხიბლულები არიან ქვეყნით, თუმცა რა თქმა უნდა, უფრო გრძელი პროცესი არის, უშუალოდ გადაწყვეტილებამდე მისვლა და ასე შემდეგ, ხო. მაგრამ რაღაც წარმატებულად მივიწევთ ნელ-ნელა. თქვენ მგონია რომ მხოლოდ თქვენი კომპანიის პრომოუშენს კი არა, რეალურად ქვეყნის პრომოუშენს ეწევით და ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ამ თქვენს ახალ სტარტაპში და სამომავლო გეგმები მითხარი აუცილებლად 1991 მე მაინც საქართველოს და ქართულ ტელეარხზე შესაბამისად ქართულად ვიტყვი და მე უკვე როუზბადის წინა საახალწლო გეგმებზეც ვისაუბრებ. პროდაქშენში ასე ვთქვათ, ეხლანდელი გეგმები, ანუ უფრო რეალური გეგმა არის ის, რომ მუშაობ სრულმეტრაჟიან დოკუმენტურ ფილმზე, რომლის რეჟისორიც არის თათია სხირტლაძე და მე აქ თანარეჟისორის პატარა როლის მიჭირავს. გადაღებები გვაქვს მარტი-აპრილში და მაგ პროექტზე მუშაობთ ახლა. უფრო რეალურ ისეთია უკვე ეშვება ასე ვთქვათ პროდაქშენში და თქვენივე ჯგუფი მუშაობს ამ პროექტზე? იცით როგორ არის ამ შემთხვევაში კოპროდიუსერები ყავს ავსტრიიდან და სერბეთიდან და ინტერნაციონალური პროექტი არის და როგორც ქართველები ასევე უცხოელი ავსტრიელი ოპერატორი ყავს მაგალითად და ის მუშაობს ამ პროექტზე უშუალოდ. ხო, კიდე რაღაც ორი მოკლემეტრაჟიანი ფილმზე მუშაობთ და რა ვიცი ეს ნელ-ნელა დრო ჭირდება კინოს რომ რაღაცნაირად ხო, მაგრამ ამ შედეგად დახმარებით მე მგონი უფრო ავუჩქარეთ ამ ყველაფერს ფეხი და ავუწყოთ უფრო სწორად და ძალიან ჩქარა ვითარდება ჩემი აზრით ახლა. კი, ძალიან დღეს ყველაფერი ძალიან სწრაფად ხდება, კი. არის ჩართული და ბევრი ფესტივალებიც იმართება, სადაც შეგიძლიათ რომ მიიღოთ მონაწილეობა და მე მგონი კონტაქტების დამყარება არის ყველაზე მნიშვნელოვანი. კი, ნამდვილად ეგრე არის, ალბათ არა მარტო ამ სფეროში, რაღაც ყველაფერში, რაც ვიღაცას იცნობ უფრო მარტივად და რაღაც როგორც გაკეთებული მე უკვე მარტივად მიიწევ წინ. ანა, და ეხლა მითხარი როუზბადი რას გეგმავს წინას ახალი წელი გველოდება და ვიცი რომ სასაჩუქრად ყველაზე კარგი, ნუ ერთ-ერთი ყველაზე კარგი საჩუქარი ნამდვილად არის წინ და თან ფერადი და განსხვავებული თავისი ლამაზი შეფუთვით და რას გვთავაზობს როუზბადი წინას ახალწლად? როუზბადი წინას ახალწლად ცოტათი განსხვავებულ ასე ვთქვათ ისეთ ანუ ისე წინდებში ტრენდს, მაგრამ უკვე სხვა ასაკის სეგმენტი
რემონტისთვის იქნება წარდგენილი ახალი კოლექცია. მე მგონი მარტივად მიხდებით ძალიან მალე მაგასაც ვიხილავთ და მე მგონი ყველას ძალიან გაუხარდება, იმიტომ რომ ყველა კითხულობს ხოლმე ჩვენ ასე ვთქვათ დახლებთან რომ ბავშვები მე და ჩემი შვილი ქონდა ბედნიერება თქვენს ერთ-ერთ გადაღებაზე მოხვდით ასე ვთქვათ და მე მეკითხებოდა რომ შენ კი გაჩუქესო მაგრამ სად არის ჩემი ზომა და აცი უკვე გვექნება მე მგონი ასე ვთქვათ ნელ-ნელა მაგ სეგმენტსაც მოვიცოთ ბავშვების ძალიან დიდი მადლობა მოგზაურობისთვის დიდ წარმატებას გისურვებთ როგორც წინდების საქმეში ასევე კინოინდუსტრიაში ძალიან საჭირო და კარგ საქმეს აკეთებთ და გისურვებთ ძალიან დიდი მადლობა შენც დიდი მადლობა დღევანდელი ჩვენი გადაცემა დასრულდა და იმედია საინტერესო ეთერი გამოგვივიდა ანასთან ერთად